ჩვენი პირველი თემა ბათუმი საკათედრო ტაძარს და მასში დაზიანებული კედლების მხატვრობას ეხება. ლაშა ასლანიშვილი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოს ხელმძღვანელი და საბა ციკოლია რესტავრატორი არიან ჩვენი სტუმრები. ბატონო ლაშა, ბატონო საბა, შეგიძლიათ მოგზანდეთ? გესალმებით. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენთან სტუმრად. საკმაოდ საინტერესო თემაა, ჩვენ მიუძღვენით დაახლოებით ერთი თვე თვის უკან გადაცემა ამ თემას დავაანონსეთ და საინტერესოა წინასტუმრობისაც ვსაუბრობდი წყლის მილების შეს პრობლემაზე, წვიმის წყალი რეცხავდა კედლებს, მხატვრობას. ახლა რა ეტაპზე საკითხი? ამ ეტაპზე წყალი არ ჩაედინება იმ მასშტაბით, რაც რამაც გამოიწვია დაზიანება. ჩვენ მე პირადად გახდით სხვენზე, იყო ჩვენთან ერთად პიროვნება, რომელიც მათ იცის გაუწევი მიზეზები, თუ როგორ ანაირად დაქმარებოდა სააგენტო შემდგომი ნაბიჯების გადადგმაში. ისეთი საგანგაშო მდგომარეობა იქ არისო, როგორცაც ჩვენ ველოდით, და ეს პრობლემა გაცილებით უფრო მარტივად არის მოსაგვარებელი, ვიდრე თვითონ ამ ეტაპისთვის. წყალი ისევ რაღაცნაირად ჟონავს? წყალი ძალიან ჟონავს, ოღონდ არა იმ ნაწილში, სადაც ახლა მიმდინარეობს ეს კვლევები, მაგრამ უმნიშვნელოდ, ისე რომ ის მას უკვე დაზიანების მექანიზმი აღარ შეუძლია. დაწყების პერიოდში თუ იქნება უკვე სახურავის პრობლემა, ბუნებრივია, ჩვენ როდესაც ეს კვლევები დაიდება, დოკუმენტაცია დაიდება და უკვე ანუ უშუალოდ ეს სარესტავრაციო სამუშაოების დაწყებამდე, ბუნებრივია, ჩვენ მანამდე მოვაგვარებთ სახურავის პრობლემას. ჩვენ ეპარქიასთანაც გვაქვს ამის შესახებ საუბარი და ინფორმირებული არიან, ისინი ჩაერთვებიან ამ პროცესში, ასე რომ პირველ რიგში სწორედ ეს პრობლემა მოგვარდება და შემდგომში დაიწყება სარესტავრაციო სამუშაოები, სხვაგვარად არ შეიძლება. ასევე საინტერესოა ისიც, აი საბ თქვენი აზრი და ზოგად უშუალოდ როდესაც მუშაობდით ველზე კონკრეტულად, როგორია პირველადი დათვალიერების შედეგი და თქვათ შრეები რა მდგომარეობაშია? მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. რაც დავაკვირდი, რაც მიმდინარეობს კვლევა დოკუმენტაციის პროცესი, რამდენიხანს ჩვენ ვართ, გამოვყავით გარკვეული ტიპის დაზიანებები და დავალაგეთ, ასე ვთქვათ, დაზიანების დონეების მიხედვით. ტაძარში არსებობს კრიტიკული დაზიანების მქონე მონაკვეთები და ნაკლებად კრიტიკული მქონე დაზიანების მქონე მონაკვეთები, ასე რომ ვთქვათ. და ზოგადად დაზიანების მხრივ არსებობს კონკრეტული კერები, სადაც ძალიან მეტად არის, როგორც აღნიშნე, კრიტიკული დაზიანება, რომელიც საჭიროებს გადაუდებელ დახმარებასაც. და დანარჩენ დონები შეიძლება ითქვას, რომ მეტნაკლებად სიტუაცია უკვე განუ სასტრაფოთ არის დასაწყებელი რესტავრაცია. იმ კონკრეტულ ადგილებზე, სადაც ხდება წერტილოვანი წყლის ინფილტრაცია, სადაც ხდება ძალიან დიდი დაზიანება, რომელიც იწვევს როგორც ნალესობის ფენების გაფხვიერებას, ასევე ფერწერულ ფენის ათქერცვას და შემდეგ დანაკარგებს, იმ კონკრეტულ ადგილებზე შესაძლებელი რეკომენდაციებშიც გაიწეროს და დაიწეროს ზუსტად რა ტიპის ჩარევებს შემდეგ. საინტერესოა, თუ ეთყობა კედლებს მხატვრობას, კედლის მხატვრობას, რაც არის ახლა ჩვენ საგათეთო ტაძარში, მრავალჯერადი რესტავრაციის კვალი, ან თუ იყო აქამდე ოდესმე ჩატარებული ამ ეკლესიაში? ესე იგი, სარკე მასალებიდან მასალებზე დაყრდნობით ეს დასტურდება, რომ იყო სარესტავრაციო ჩარევები, როდესაც ტაძარი თავიდან გაიხსნა საბჭოთა კავშირის დანგრევის შემდეგ და იკურთხა მართლმადიდებლურად, მაშინ ჩატარდა რესტავრაცია და ესე თვალისთვის, ესეთი გაწაფული თვალისთვის ცოტა რთული ამის დადგენა, მაგრამ შესაძლებელია ამის იდენტიფიცირება, სად არის წინა პერიოდის სარესტავრაციო ჩარევები. და კონკრეტულ დაკვირვების შედეგად, ფოტოფიქსაციის და მულტისპექტრულ გადაღების შედეგად ეს უფრო თვალნათლივ ჩანს და ამის დადგენა ძალიან მარტივია. სწორედ საინტერესო ბატონო ლაშა, საბოლოო ამ პროცესის დასრულებამდე ალბათ ისევ არაერთი ეტაპია გასავლელი და კონკრეტულად ეს ეტაპები რას მოიცავთ უშუალოდ, სანამ კონკრეტულად იმ პრობლემების შესახებ გადავიდოდეთ საბასთან, თუ რა შეიძლება გაკეთდეს? პირველ რიგში არის საპროექტო დოკუმენტაცია მოსამზადებელი და სწორედ ის კვლევის ეს ნაწილიც, სწორედ ამის შემადგენელი ნაწილია, როდესაც ჩვენ გვექნება მთლიანი სურათი, იქ იქნება მოცემული რეკომენდაციები, თუ რა ნაბიჯი უნდა გადავდგათ, ანუ ეს ამის ზუსტი თქმა ჩვენ პასუხის გაცემა შეგვიძლია, როდესაც იქნება დოკუმენტაცია სრულებით ჩაბარებული სააგენტოში. წინააღმდგენი სამუშაოები რა პერიოდში განხორციელდება და საინტერესოა ასევე საეკლესიო მსახურება თუ შეჩერდება და თუ შეფერხდება ამ პერიოდის განმავლობაში? არანაირი ხელისშემშლელი დღესაც კი, როდესაც მუშაობენ,
სპეციალისტები ხელი შეშლა რანაირი არ არის ორივე მხრიდან და როდესაც დაიწყება უშუალოდ სამუშაოები, სარესტავრაციო სამუშაოების დროსაც არანაირი პრობლემა არ იქნება, ფიქსაფორება შეიძლება ორივე. კი ბატონო, ჩვენ ისენ უწარმოვიდგენთ, რომ დაუშვათ მთლიანად შევიდე სპეციალისტები და ყველამ ერთად დაიწყოს სხვადასხვა ნაწილში აღდგენითი სამუშაოები. ეს იქნება ეტაპობრივად გამოიყოფა ადგილები, სადაც აუცილებელი არის და სასტრაფო ჩარევას ეთხოვენ. ეს მე უფრო სპეციალისტი უფრო გაშლილად იტყვის ამას. ანუ ეს დაკვირვების პროცესიც იქნება სანამ მეორე ნაწილში რო გადავიდეთ და ასე რომ ეს ხდება ეტაპობრივად. იმიტომ რომ თვითონაც რეკომენდაციას იძლევენ რომ არანაირად არ შეიძლება მთლიანად მოხდეს ტაძრის იმ ნაწილების დაზიანებული ნაწილების რესტავრაცია. საბა ასე საინტერესოა უშუალოდ კონკრეტულად რომ იმ ნაწილზე გადავიდეთ, რაც თქვენ საინტერესო სპეციალისტი ისაუბრებთ ამ შემთხვევაში თქვენ კონკრეტულად რა სამუშაოებია გასატარებელი და რასთან გვაქვს საქმე, როგორც სიუჟეტში ნახეთ, იქ იყო რაც ფოტოთი ხდებოდა თითოული მონაკვეთის გადაღება ასე შემდეგ. რა მდგომარეობაა რეალურად რო ესაუბრო ჩვენს მაყურებელს ამ შესახებ? ეხლა ესე იგი, ჩვენ ახლა ვაწარმოებთ ყველა დოკუმენტაციას, რაც მოიცავს რამოდენიმე სამუშაოს, რომელიც ეხა ხორციელდება. კვლევა პირველ რიგში ითვალისწინებს ტექნოლოგიაზე დაკვირვებას, მხატვრობის ტექნოლოგიაზე დაკვირვებას, დაზიანებების ზუსტ განსაზღვრას და ამ დაზიანებების გამოწვევის მიზეზების დადგენას და ამ ყველაფრის ფოტოფიქსაციას, მულტისპექტრულ ფოტოფიქსაციას და ასევე მიკროფოტოგრაფიას. ხარო განმარტოთ ეს ყველაფერი, დაზიანებები არის სპეციფიური და ამ სპეციფიურ დაზიანებს იწვევს ასევე სპეციფიური მიზეზები. გარდა იმისა, რომ წყალი იყო ერთ-ერთი ფაქტორი იმის, რომ ფრესკები დაზიანდა, ნახატები, კედლის ფატრობა, სხვა რაიმე მიზეზი თუ არსებობს? აი, ჯერჯერობით მიმდინარეობს ეს კვლევა, არ მიმდინარე პროცესი. ჯერჯერობით ვერ გეტყვით ამ ყველაფერს. სოფოვანი დაავადებანა. ეს ბიოლოგიური ნადები, რასაც თქვენ ვწანებთ, არსებობს, რომელიც ანალიზი სჭირდება ამას ლაბორატორიაში, რომელსაც ჩვენ ჩავატარებთ და ზუსტად დოკუმენტაცია შეწყვეტილი ჩაიწერება დეტალურად და ასევე გაიწერება რეკომენდაციებში რა ტიპის სამუშაოები ჭირდება, რომ ეს თქვენ არაერთი დაზაზე გაქვთ სავარაუდოდ ნამუშევარი და ერთ მხატვრობის გენის სამუშაოებში გიქნებათ მონაწილეობა მიღებული. საინტერესოა, არის იმის შანსი, რომ დღეს საგადაზო დაზაში პირველად მდგომარეობის აღდგეს ის ფრესკები და რაც არის ახლა ჩვენს დაზაში? საერთოდ მიახლოებით ვარიანტში მაინც ამის. აი, ეს ცოტა სპეციფიური საკითხია, იმიტომ რომ საჭირო პირველად შეხედვით თუ გაქვთ ამის. აი, ასე თქმა ცოტა რთულია, იმიტომ რომ ეს პროცესი კოლაბორაციას ემსახურება არის საკონსერვაციოდ გათვალისწინებული. როგორც ესეთი პირველადი სახით აღდგენა, ამის გაცემ ეს არის საერთოდ სხვა თემა არის. ჯერ ეს უნდა დამთავრდეს და ჩვენ უნდა დავდგენოთ რა ჭირს. და ამის მიხედვით ამაზე დამოკიდებულია. ანუ ჯერჯერობით ამ თემაზე საუბარი არის ნაადრევი. ძალიან ნაადრევი, იმიტომ რომ ჯერ ჩვენ უნდა მოხდეთ კონსერვაცია, შეოჩერდეთ ეს დამაზიანებელ ფაქტორები და შევინახოთ ფაქტორობა. როგორც თქვათ, რა აი პედასკნა არსებობს და შეგვიძლია ჩვენ ახლაც მუშაობთ და დაახლოებით დეკემბრის ბოლოს იქნება ეს დოკუმენტაცია მზად და შემდეგ ეს უკვე ბიუროკრატიული მომენტები, როდესაც გადაწყდება ეს თარიღები ზუსტად, როდის და რანაირად და რა კონკრეტულ ადგილებზე დაიწყება, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ეს მოხდება არამთლიან ტაძარში, იმიტომ რომ ეს როგორც თავიდან აღნიშნა, არის კრიტიკული კომენტები და ადგილები, რომელსაც ჭირდება თავდაპირველი გადაუდებელი დახმარება. და მხოლოდ ეს არის კიდევ სპეციფიური სამუშაო. და ამის შემდეგ შესაძლებელი მოხდეს სხვა დანარჩენი სამუშაოები განისაზღვროს თანდათან პროცესში და შემდეგ დადგეს საკითხი სად და როგორ. ესე საინტერესოა ბატონო ლაშა, როგორც საბუთ თქვენ თქვით, ამ ყველაფერს რაღაც ბიუროკრატიული ესე თქვათ წინაღობებიც ახლავს და რამდენად არის თქვათ თუ აღმოჩნდა კიდევ უფრო თქვათ მაღალი სიმძიმის დაზიანებები ბიუჯეტში, რამდენად არის ეს გათვალისწინებული თქვათ, რომ შემდგომში უკვე დეკემბრის შეზღუდვის საპარტიაზე და კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო ერთ ბიუჯეტს გავითვალისწინებთ ჩვენ, აი, როდესაც თავისი ხართაღრიცხვაც ექნება ბუნებრივი ამ დოკუმენტაციას და ეტაპების მიხედვით ჩვენ დავყოთ ამას. რაც არ უნდა დაუშვათ, არ იქნება ეს კოლოსალური თანხა, მაგრამ ამ ეტაპების მიხედვით იქნება ისეთი რამ ჩვენთვისაც ხელმისაწვდომი იქნება. ბუნებრივია ჩვენ მზად ყოფნას გამოვთქვამ და ამიტომ დაიწყოს სწორედ ეს სამუშაოები ჩვენს მიერ და პლუს ამას ჩვენ კონსულტაციებს გვექნება მთავრობასთან, ფინანსთა სამინისტროსთან, განათლების სამინისტროსთან, ეროვნულ სააგენტოსთან, ეპარქიასთანაც, რომელიც მუდმივად გვაქვს კავშირი ამ თემასთან დაკავშირებით.
ასე რომ პირველი ეტაპ რაც თავარია ეთ მარტივად შეგვიძლია თქვა რომ დაიწყო. ანუ ჯერჯერობით არ ვიცით ვინ არის თავარი დაფინანსებელი წყარო, ხო? ანუ ამ სამუშაოების ჩვენ შეგვიძლია, ბუნებრივია, ჩვენ შეგვიძლია. თუ არის საპატრიარქოს მხრიდან გამოთქმული მსჯავობა რომ მათი მხრიდანაც იყოს სადაც დაფინანსების საპატრიარქოს მხრიდან მაგალითად ჩვენ ვისაუბრეთ კიდევაც აი სახურავის პრობლემასთან დაკავშირებით და მინდა გითხრათ ფოტო ვთქვით რომ მეუფე მზად იყო რაღაც სუპერში და პროექტი საარქივო მასალები ერთი ფოტო ნახე 70-იან წლებში გადაღებული ზუსტად იმ ადგილას ჩამოდიოდა წყალი ახლა ზუსტად იმ ადგილზე ხდება დაზიანება რაც ასე რომ ამ ნაწილშიც ბუნებრივია ჩვენ ვითანამშრომლებ და რაც შეეხება თვითონ აი ფრესკებთან მიმართებაში დაფინანსებას ჩვენ ბუნებრივია გავიღებთ თანხას, ეტაპობრივი დაფინანსება არ წარმოადგენს დიდ ცირთულეს. გასაგები. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ტონ ლაშა, პატარა საბა რომ იყავით ჩვენი სტუმრები.